მე არ მემეტება სულები იმისთვის, რომ მოემსახუროს იმისთვის, რომ გოგოხიას ვალების გასტუმრების მოსამსახურებლად ახალგაზრდები იქცნენ საზარბაზნე ხორცად. დიახ, იმისთვის, რომ სულებმა უნდა გაისტუმროს გოგოხიას ასეულ ათასობით ვალები, რომელიც მას თავისი დანაშაულებრივი საქმიანობიდან გამოყო და მხოლოდ მერად კეჭისყრას ხედავს ერთადერთ გამოსავლად ამისთვის. ამას არ უნდა შეეწიროს სულდიდელი ახალგაზრდების სიცოცხლე. დიახ, ღიადოა. გუშინ რაც მოხდა, ეს ნიშნავს ერთ ამას, რომ გოგოხია ქვარაია იმეტებენ თავიანთ ახალგაზრდულ ჯგუფებს სისხლის მღვრელი შეტაკებებისთვის. ეს ლაჩვები ერთიც და მეორეც ადგენენ და თვითონ ელაპარაკონ გუნავას, რომ უშვებენ ახალგაზრდებს. ვინ არის დაზღვეული, რომ რამე არ მოხდება? თოლორაია, რომელიც ორ სიტყვას ერთმანეთს ვერ აღამს, დიახ ასე ვთქვით, იჯდა ოდიშის ტელევიზიაში ერთი კვირის უკანა გუნავასთან დებატებში და გუნავა მენტორული ტონი და თითისკნევით ელაპარაკებოდა და თოლორაია ენის მოჩლეკვით პასუხობდა ლამის, აი მაპატიეთ, ემლიქნელებოდა გუნავას. გოგოხია და ქვარაია გაუბიან გუნავასთან დებატებს, თოლორაია ლამის ბოდიშებს უხდის გუნავას პირდაპირ ეთერში და ამ დროს ახალგაზრდებს უსევენ ერთმანეთს. მართლა გეკითხებით, ვინ არის დაზღვეული, რომ ესე დროს ჩვენი ყველაზე სუფთა ძალის და ხვალინდელი დღის იმედის ახალგაზრდების სიცოცხლე იქნება დაცული რაიმენაირი საფრთხისგან და ამას აკეთებენ სპონტანურად, თუ არ შეუძლიათ აქციების მოწყობა ოცნებას და ნაციონალებს, მოვიდნენ ჩემთან პირადად, ჩემს თანაგუნდელებთან მასტერ კლას ჩაუტარებ აქციების კულტურულად და ორგანიზებულად ჩატარების საიტში. მე ვამბობ, ნაციონალები იმსახურებენ უკიდურეს ფორმებს, შეიძლება ანგარის სწორების, მაგრამ ქართული კულტურა და ქართული პოლიტიკური კულტურა არ იმსახურებს ასეთ ქცევებს. ჩვენ უნდა გამოვიდეთ ჩვენი საზოგადოების პოლიტიკური კულტურის ხარისხებიდან და თუ ნაციონალები, რომლებიც იმსახურებენ გაცილებით მეტს ქართული საზოგადოებისგან და ნამდვილად იმსახურებენ, ეს მოხდეს მხოლოდ კანონიერ ფარგლებში და არა ძალადობრივ გზით. დიახ, ჩემი ლოზუნგი დღეიდან იქნება ასეთი: ნაციონალები ციხეში, ოცნება სახლში.